მოგესალმებით, ადგა კვირა დღეს აღამოს 7:30-ში მეგახლავართ გიორგი დარასელია და მინდა უცხოთ მოვიკითხო ყოველის ადამიანი, ვინც განსასწრებს შეინახართ პატიმრები მინდა მოვიკითხო უცხო ჩვენ ყოფი ქართველი და რა ვიცი, ვისაც პრობლემა გაქვთ რამე, ყოველას ბედნიერებას და სიხარულს გისურვებ და ხვალინდელი დღის იმედი არ დაკარგო და დღეს რაღაცნაირად სამწუხარო ისეთი ამბავი გავიგე, რომ აი ეკლესია ხო იცი ჩვენი როგორი არის, რომ რაღაც ღირსეული წევრები რო დააკლდებია ხოლმე ძალიან გული გწყდება და ეს ადამიანები მიდიან სამწუხარო ჩვენ და Mama Alexandre Ciahoașului, რომელიც იყო ტვერილის ტაძრის წინამძღვარი, გარდაიცვალა. Აი ამ ადამიანს ძალიან ბევრი ადამიანი იცნობდა. Ძალიან დიდი ხნის მდელია, ჩემმა მთელმა ბავშვობამ მის თვალწინ ჩაიარა და რო არ მეხსენებინა, აი ეს ადამიანი რო არ გვახსოვდეს და თან თქვენ თუ არ გამეგებინებინა, არ შემეძლო და რა ვიცი, აი მინდა რომ ყველას მოუთხილეთ ერთმანეთს, იმიტომ რომ აი ხვალ შეიძლება უცბად გავიღვიძოთ და ვიღაცა ძალიან დიდი ადამიანები, ვინც ჩვენს გვერდით არიან, აღარ იყვნენ ამ ქვეყნა და გაუთხილეთ ერთმანეთს და მამა ალექსანდრეს ოჯახს. Im ადამიანებს, ვისაც მამა უყვარს და საერთოდ ქართულ მართლმადებელ ეკლესიას, ვინც გულშემატკივრობს, ხო? ყველა იმ ადამიანს უსამძიმრებ და მამა ალექსანდრე იყო ადამიანი, რომელიც აი მე ვიყავი 10 წლის, მას არ უსტიქაროსნობდი, წარმოიდგინეთ, იმის მერე ამდენი ათეული წელი გავიდა და ჩემთვის ძალიან ბევრს წარმოადგენდა ეს ადამიანი და აი ესეთი ძალიან დიდი მგვდლები მიდიან ამ ქვეყნიდან და რაღაცნაირად უნდა შეივსოს, ჩვენით უნდა შეივსოს, იმის უნდა შეივსოს, თვითონ ბოლო ცეგმ ითხრა, რომ ჩვენო მივდივართო და თქვენ ჩებითო და თქვენ უნდა შეავსოთო, სულ რაღაცა წარსულით მელაპარაკებოდა თითქოს და გაუთხილეთ ერთმანეთს და რა ვიცი, აი ჩემი ტკივილი იმხელა ეხლა მამაოსთან დაკავშირებით, რომ ეს აქ დრო დავიწყო, შეიძლება გადაცემაც ვერ წავიყვანო და რავი, გაუთხილეთ ერთმანეთს და მამაოს კიდევ ერთხელ მოიხსენიეთ, თუ შეგიძლიათ, დეკანოზი ალექსანდრე. Ავი ძალიან დიდი ხნის მდელი იყო და ბევრი რამ აქვს გაკეთებული ქართული მართლმადებლური ეკლესიისათვის და მადლობა რომ იყო და მადლობა ღმერთს რომ ესეთ ადამიანს ვიცნობდი ამ ქვეყნად რა მართლა არაჩვეულებრივი ადამიანი იყო და თუ ვინმე რაღაც დაუნახი ვარ რაღაც ყურადღება მოუქცევი აი ბავში რო ვიყავი საერთოდ რომ არაფერი არ მესმოდა ეს ერთ-ერთი ის ადამიანი იყო რომელიც ესე იმაშვებოდა და აი ეს ყურადღება და ეს ის აი სუმახსოს მისგან ის სითბო და ის ადამიანობა და მადლობა ამისათვის მამაო შენ სულს ვენაცვალე და მოიხსენიათ თუ შეიძლება, იმიტომ რომ მართლა კაი ადამიანი იყო და დიდხანს აუცილებლად უნდა ყოლოდა ჩვენ ეკლესიას, მაგრამ სამწუხაროდ ესე მოხდა, რომ ღმერთმა დიდხანს არ გააჩერა ჩვენთან, ამაზე დიდხანს მინდა ყოფილიყო, მაგრამ ვერაფერს ვერ იზამ და ვერ ერევი ამ ყველაფერს, თუმცა დღეს მამა გიორგი ვაშალომიძე ყავს სტუმრად და დიდ მადლობას მოგახსენებთ მამო მობზანებისათვის და შეათ ხდება ხოლმე ხაი უემოციოდ ვერ საუბრობ ამ თემაზე რომ შეათ ხდება ხოლმე მამაო რომ აი ესე ჩვენ არ ვიცით ხოლმე ერთმანეთის დაფასება ერთმანეთის სიყვარული რაღაცა და უცად გავიღვიძეთ და ეს ადამიანი დილას მომწერეს და აღარ არის უბრალოდ ღამე გარდაიცვალა ხო ამ შემთხვევაში მამაო აი როგორ გავაკეთოთ ის რომ მერე ვიღაცებს სანანებელი არ გაოხდეთ ალბათ რამდენ ადამიანს შეიძლება ეკლესიაზე მღვდელზე აუგი აქვს ნათქვამი ანუ ვიღაც სხვაზეც თუნდაც და უცოდ დღეს იღვიძებ და ამ შემთხვევაში ეს ადამიანები აღარ არიან და მე რაღაცნაირად გული გწდება, მე ეს ყველაფერი მოგეკითხება. აი, როგორ უნდა ვიყოთ ადამიანების დამნახველები საერთოდ ჩვენ, რომ მე გული არ დაგწდეს, რომ ჩვენთან ერთად აღარ იქნებიან ეს ადამიანები. უბრალოდ რაღაცნაირად მის წინაშე მაინც მართალი ვიყო და ღვთის წინაშე რა. ეს მარტო არა მამა ალექსანდრეს, უბრალოდ თემათ მინდა, იმიტომ რომ უცოდ გული დამწყდა, რომ ესე უცოდ აი ამ ხელა ბუმბერაზე ადამიანი დილას გავიღვიძეთ და სანამ არ გარდავიცვლებით ის ადამიანი ჩვენთან აწი ფიზიკურად ვეღარ ნახავთ. სულიერად, რა თქმა უნდა, ჩვენთან იქნება სულ ყოველთვის. კი ბატონო, უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით. დიდი მადლობა შემოგვიმოგზავნეთ. დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. მივესალმები ჩვენ სრიფას ტელემაყურებელს. ამ წელიწადში პირველად ვარ თქვენთან ამ წელს. ყველას მოგილოცოთ. უკვე დამდგარი ახალი წელი მოგილოცოთ ქრისტეს შობის დღესასწაული, ნათლისღების ღმერთმა სიკეთით და კეთილდღეობით აგვავსოს თითეული ჩვენთაგანი. პირველ რიგში შევუერთები მე სამძიმარს თქვენის ნებართვით მამა ალექსანდრე მართლაც ღვაწლმოსილი სასულიერო პირი გახლდათ. იგი წლების განმავლობაში ერთგულად ემსახურებოდა ჩვენს დედა ეკლესიას და მოიხსენიოს უფალმან ღმერთთან
და მართალთა თანა დააწესოს მისი დავის სული. Ra ceva de când s-a mers dasmul, cât cu asta ați cheltuit, cât cu asta rom, e bine miscides. Tematura ta, am să cred smartlas. Adamianis ugadat, erti samcarua. Cheltuit cu asta individi absolutul ada. Titeuli Adamianer, titeu samcaru, am samcaroși, samcaru samcaroși. Da, colaze. Didi, razg mertma șekna, zogadat koenicit, mertma biblista nahua, de guzreși șekna, sam karuda, bolos, logor smindia grigolnos libzaneb, sam karos gurgvinat, man șekna, adamiani, sam karos, še sakmes gurgvinieț odeba adamias, da, elaze didim cneba, raz, ki arsebu, raz, ki hmez dauca sebi, jak acistuis, esaris, rodim cneba si kvarulisa. Tu ki Adamian zaharu cuar să se igis cristiani arari. Este scotașuri sahare bidan camudinare obțin smir natcomir adegal mascuari ca axot când bizane sahare bașiro amid gitstant cu eno cristiane bihart cu etu ertvanet tisa ert cu etu ertvanet gecuare bat anu tu ki ertvanet gecuare ba este igi cu cristiane bihart tu ki cu ertvanet iar gecuare ba ratsarum da Cirvalos a dat diode, glotzlob de, paraclisepsk, holob de, da uși domnule, da se șem de, cristianat, ver șef gebit. Minaidan, când de vârt la agoniște, sa harebi se urs sau lebas, sau matschvari, ambus, zaneb, sau soret sihuarului, da i hos, elaze, mahasia tebeli, rad cristian și eleba condes. Akerti moment, ia, când sorib zanet absolut, ratroh șirat, Adamian i s-a nam socialia. Ჩვენ ვერ ვაფასებთ მას სათანადოდ, არ ვფრთხილდებით მას, არ გონია რომ თითქოს ეს ყოველთვის ასე იქნება, მაგრამ აი უცბად დგება წამი და ღმერთი ნებულობს და გაყავს წუთისოფლიდან ადამიანი და შემდგომ კაცი რჩება თავისთავთან მარტო და ნანობს ძალიან ბევრ ამეს, რომ რაღაცა ვერ მოასწრო, რაღაცა ვერ უთხრა, ვერ აგრძნობიდა როგორ უყვარდა, ან გააბრაზა Ușa să prăză veliari cu armuit mina, magram Samsung harot se xde bachiră, troie școala feri, asarot cald pasi debsrotsa, adamieni cu amcora dagarari, rotsai sti cargi cartuli andaza cu elas cargat mai ușor, ma gure miro gada brunde bag zamere gamoște bau, da să cumva să mai zamere arunda gamoște, gza am sîți sânam că gure miz gada brunde bau de unda chânde, să gza gulis popti masrob, adamieni sânam sot scalia, icam de gumarte, cuen mi-am ba. Ai, e citrogul ar ieși la trou, sam suharot, cana medrove copași când s-a gotrebit, madamian ne, olaz didi senic, ați obri obisa da maciori, să ce nu-i pune să sam suharot, aris adamian ne bis admis sizurli, agața usapuzlo critica, zizri, mrishaneba, da se șemdec, es ai cristianul bași arsebu să zeti sneba, ce nu-i belugeri guit cum sami și sahib. Ar arsebobs cristianobași boroti adamiani, arsebobs borot eba adamianși, ez rastișneau, ez tișneau simasrum, borot eba esaris uarhopiti molena, tavis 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 ho, magram gmerti borot ebi șemknele iararis, anu, borot eba kamnile barari, bobașra aris borot eba esari mokaleba siketisa. Siketis naculamaneba. Și să vă amintesc tu că adamienii, ragața sa așa, da, mi mas, ragața sa ubne, bi tu atara, rata unda utramases, anu, me im adamians chiar vebrzu, iar amet, vebrzu im borote bas ras mașia, vebrzu im borote bas ras asis chadis, tore me ismi cu asta, esa risoret cristianoba, borote bat sodua zoga da tahik meba, cristianoba și sulis sneulebat, anu, dawa debad. Ai tu ki chuen amas qopita aspektchi gadmovitant akha adamian ro magalda tsneulebashi a khortsil tsneulebashi chuen khon mis amis gamo argvezizgeba ara pirikit piruku gvetsodeba da asve ar sheileba evgvezizgebude chuen adamian romelis tutas ragas borotebas chadis imetoro es boroteba misi bunebiti mdgomareoba ar ari gmerts is adamiani am borotebis sakmelad ar sheukmnia a es boroteba Masa, tabadebidan, armuholia, mane șeidzina, saputari arcevani și să vă amisat. Am uitat vreo să ciuen, vorot ebas, webzuit, unda guaxul de sertire, am cristian bașiro, ciuen dovezul, vorot ebas, dar a vorot ebas, ciam de nadamias. Ai za nami, unda guicuardes, da pirugu, unda guindu des misi mokceva, sicuarul isken, criste, se criste și amaski de aia, to am obtam, cu da perso, ai gelobesis hazim, rom gawaxel, tratcu, enda sahet, rom
Am cuvântul pentru a-și da adamieni la picioare. Și da, erti adamieni, meure, si se miagă, ne-am șeurat sa pas, ca sa cu trebuie da, ce-am credat, sa jaro si se șihte baies, ca sa li-a și da, ki bat, onai, șeuzli, iar uragat psire la meze, am psire mize zizgamo, ne șeuzli, iar adamieni este orizonat, ca sa iros, asta scuia, rase, sa scuia, da, zalian, sa da, isa, poate și uris, aramat ui madamian, ma visa zgonia lui Sirius, tawad mazez, ai rari, sau cristiano bași, თავარი ერთ-ერთი მთავარი გამოვლინდება ქრისტიანობის რომ მე რო პირობითად შენ ბოროტებას გიკეთებ რეალურად ამას ჩემთვის უკეთებ ბუმერანგის პრინციპი არსებობს ქრისტიანობაში დათესვისა და მონკის პრინციპი არსებობს არა მასყვარი ზანებს რომ შენ რასაც დათესავ იმას მონკი თუ დათესავ ბოროტებას რა თქმა უნდა შედეგი და ნაყოფის შესაბამისი გექნება თუ დათესავ სიკეთეს რა თქმა უნდა ასევე შესაბამისი იქნება შედეგიც ამიტომ ყოვლად აუცილებელია ის რომ ადამიანმა ai zgaiaz rozda, ai ilia ce au ce au zis crisari, au scovel dresa și în tau scutre, aba mea dres visau arge, covel i trei amiz analize tu n-am tau de bodes ro, me dres vis da vehmare, vis ce mez lor da vehmare, bod dar da vehmare, vis vuthare tunda se ertit pili sitqua, vis ar vuthare, vis ce mez lorom, ragaz gulși ce amecra, vis ce mez lorom, dacmare bagameția da vergau da se șemdec. Ai tu ki ase itschores adamiani, ai ase ti dghebisgan shedgeba mtlianat khristianul tschoreba. Tkuens ori bzanet da me kidev ertkhel minda am temas shevekhmian ro adamianebi midian am kveqnidan da ai tsesagebis sakhurebashi saotsra chartuli rom ese aris ik rom mitsvalebuli eubneba გარშემო ყოფებს რომ აი თქვენ მე ხამ ხედავთ აქ მდებარეს და სად არის ის პირობა რასაც თქვენ მეუბნებოდით სად არის ის მეგობრობა სად არის ის სიმდიდრე სად ანუ აბსოლუტურად ყველაფერი მთავრდება ჩემო ძვირფასება მე აი ხშირად მიფიქრია მე პირადად ამაზე და გვიფიქრია დარწმუნებული ვარ ჩვენ ყველას რომ ორი ორზე გვიყოფა ბოლოს ყველას მაქსიმუმ ორი სამზე გულისხმობ მიწის ნაკვეთს და როცა ჩვენამდეც იყვნენ ჩვენ შემდეგადაც იარსებებენ ჩვენ ერთი ჯაჭვის პატარა რგოლი ვართ და თქვენ წარმოიდგინეთ ასეთი ტერმინი არსებობს უბრალოდ ასეთი წინადადება არსებობს ლიტურგიურ პრაქტიკაში რომ ღმერთო განუსვენე ადამიანიდან შესვენებულსა აი რომ გავავლოთ ჩვენ დაკვირვების თვალი ადამიანიდან მოყოლებული დღევანდელ დღემდე რამდენი ადამიანია წასული იმ ქვეყნად ai miliardobit უფრო მეტი ვიდრე დღეს აქ ცხოვრობს ყვასია. Ai ჩვენ რო ხავ საუბრობთ ვიღაც ამ წამში გადის ამ წუთის სოფლიდან. ვინც იბადება ისიც კი ai ტი ხალხური ლექსი წერია ბწინვალ როგორც კი დავიბადებით სიკვდილის კარი ძვადარიო. ასე არის არა თუ დავიბადებით ჩასახვის წამიდან ადამიანი ყოველ წუთიერად უახლოვდება თავის უეჭველ ახსასულს კონკრეტულ თარიღს რომელიც ხოლოდ ღმერთმა იცის. Concretul tares, concretul saas, concretul tsams, saats da tsams. Roca isa da roca chven ai tsaurdgebit qtis sinashe ragas vitqvit mere, ai da rum ragatsa ver moastarit, tumtsa khonda amis mosrebis shezdloba, rum ragats vigatsas ar davekhmaret, tumtsa khonda imis sashvaleba romas davkhmarebodit da ase shemdeg da ase shemdeg. Amitom ai rogors matskhvorib zanebs rom არაფერი იკარგება ამ ქვეყნად. ადამიანები კი თითქოს ქრებიან და ისტორიულ წარსულში სამარდებიან, მაგრამ ღვთის წინაშე, როგორც ბრძანებს მაცხოვარი, ადამიანის ერთი თმის ღერეს კი არ იკარგება. და ჩვენ ყველა წავსდგები ღვთის წინაშე, ყველა შევხვდებით, თუნდაც იმ ადამიანებს, რომელთაც ჩვენ ამ ქვეყნად გული ვატკენინეთ და გაგვიჭირდება რო თვალები ჩავხედოთ. ძალიან გაგვიჭირდება და ძალიან შეგვცხვება ჩვენი ამ ქვეყნიური საქციელის შეგვცხვება იმის რომ ჩვენ ხშირად ჩვენს ამპარტავნებას და ჩვენს ბრისხანებას და როიტყვიან გულის მოფხანვას ვცვლიდით ურთიერთობებზე რომ აი როგორ არის აი რაზე არის ეს სიყვარული აგებული და სიყვარული უპირველეს ყოვლის აგებულია და სიყვარულის ერთ-ერთი უპირველესი გამომავლინებელი არის პატივისცემა. პატივისცემა და მოთმინება. აი ეს ორი რამ ყველაზე მეტად ავლენს და გაგება მომო. რა თქმა უნდა, ფილმში გავნათქვა მაგარი. არა, საოცარი რა არის ისიც რომ აი თუნდაც არ გესმოდეს ადამიანის, თუნდაც შენთვის ყველაზე მიუღებელ რაღაცას ან აკეთებდეს, ან გეუბნებოდეს, შენ მაინც ვცდილობ რომ მასში გავგო კი ბატონო, ვცდილობ რომ მასში დაინახო სიკეთის მარცვალი. აი როგორც ნოდარდუმბაძეს აქვს ფათაშურის ნათქვამი რომ ადამიანი ქანდაკებას გავს, საიდანაც ყველაზე კარგად ჩანს, იქიდან უნდა შეხედო. ყოველ ადამიანში არის სიკეთე. თუ კი ადამიანს იცით აი
ai rariz mizani aici nebat unu Georgi, rom tu care Adamias, unda rom Adamianși, dacă ți-ai sudi povos, ismas, ovoți si povos, în toată arar se poți Adamiani, arar scăzi romelit schondes dară sud, arar se poți Adamiani, romelit sas dacă ți-ai sis, magram tu care Adamianis mizani aru Adamianși si câte năxos, auți si leblat masas năxos, așa rom, aici nea ce rasa zebt Adamianși, da, rasa zebt imas vi povit, mi-a idan rasa zebt, ovoți sis pov na dichte ba sahare bis tanakmat, așa rom. Chen, mă mîndă biumar tot chen zdrufa stele ma urebaz David sirom am gada sima zâlian beuri adamiani urebaz da zâlian mi coar cart pe la ni da mîndă irtiram gîd catrom chen da sa car gîd ruara gops chen ara gops imi zdroro zul de chen irti drag iar irti saatis iar gopsom vigat si schena si dar agat bohmash gawat arat imi zdroro shele biz adamiani mi ore drag chen tu sa gari gops al shele gari gops cu ati mi stus amas aranairi ac adam scot imi shollo bara gops asero un pir vala sate so da gamik zel das ar piritit mama ai ses lamazat sau grup tram de ia un pir vala scoli sa si quarul ce am ozri pasă butres sa imatxovari amas ambo soiatro va rar este polazem tavarim tine varo sa masa kit trebuie ani zbuzane cu cuardes gmertișeni colita colita solita cone bita da și am gom cu cuardes mocuasișeni ai sari soret si cuarului gada guarcens si zulului gupaus bine te-am dar mes mis chon mesit mama ai chiar ragat si camu magel tadam iene bi chiar zogi o jachis euri zogi zogi mego bai ragat ha etmai te-am na xulom in chon me ragat ce este de bloba atros situaze ragat ce este an ragat sa ai chon man is camu romel is mat lam cu ichnat ce ba ara peri ragat sa ragat sa at chay nan ragat sa armo get o nan ragat sa tsudi git chramaze adam iene bis carga var na xulob armo it gine da ami sașoale bagac so este ati cot ragat sa da mere nanob an eseruat arip mere chenz cu ragat sa cu ragat sa xorodis ragat chenz egre mogek ceva Hoi, arase, pumerangulis, sistemul sarise, gamurit, holier, orda, gibunde, da. Uitmani, tu ai ratovat, ai tansut, ai sorot, ai șeile, ai statuicot, ai ratat, ai sares, mi-am mama, tan, colaze, sudi, ar, sistemul, ai tu ghihuar, ai șeile, ai șen șvili, magaze, uare si, os magram. Vigat să simți miate de argauco. Dar și în sus, și zgaucoro, ai situat, ai vigat să se elevă, atara mishali, ragat să se eșalu, și se arapatio. Dar și în sus, în culele, i-o sta amaz, a chebde, da, amaz, tu caro, ai, e se arapel. Anu, cuen, ai raver cavitau, se ti ciro, rogot cuen e ujahist euriargu, cu arscuela. Tore, hocuela persoa apatie, ai maxim agleze, da, mac tamasaze unda auțiot, scuisi si cuarul, ai, hotebi hol, mi-e greve, lui si aru cuarul, ar toi rato, e hat, situaze, Misi șuili ce le va ce mze oresi, magram. Isi a toi ce neva, carga da metsuda, tai ubral dau picrde, tai tuiton, tuiton dau picrde, tra, tuiton șuili, asta ți-a patit, imas, imis mi-a te suigat să scoas cu ara patit. Ai es sunda vițo de tro, ai ce ne șuili rogurți guihoar, ai zusta te se, ai hmertiț, ai egetiari, ai coela rogoar, ai ce ne rogurți șuile, bihoda rog patios. Egre unda vihot, ce tu cristiane bi orda, cristiano baze sa e tot rame pretenzia, gokta. Ai ese ruca da uit, hept, hedvas. Mereu ca suhana irat, șegi cu ardeba, hoila, da, veca do, tam mep, iroi lixi mema, șeile, ba izgamu sa storobeli, da, mec, ai mindaro, veca do, suro, ai rasat situaze isru, hoila ze zalian mi hoas, ima da mi-aș pati op, hoila sua pati op, da, uțile blat, hmetic, ai am stelobasa ceici, da. Mama, tu șezile, ai rogul șeveța, ai am simagleze, rogul auide, timtul. Ai hoch șezile, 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 ai mama, ai hoch șezile, ai patriarhia șezile, șezile, gindi se tu, gindi se tu, șezile, da, ce se zice, guau, smagi șansilu, hoela și davi, na, hoch, ai matlet, conit, comisar, hoch, sim, kanda, keba și lamazim, hare, biho, da, ara, ce e martu, hedau, ce e ojahist eurșii, cu eurarhedau, sam tu haru, ce e, da, magram. Anu, hedau, ti imaš și vinci, ubrau, guau, hoch, sam, guihuar, Marto. Da, vin, da, tu prometi, gui, oare, ba, mi tu proho, magari, ikneba. Tu șeile, mamă, ai es gagebaru, dau carget, ai es gagebaru, ar, ar, mere, si, cu arul, cese, ti zeda, pirul, da, virtualul, gahta, la, si, tu eri, șep, ir, dira, mi, cu ar, ar, egri, ar, ar, es marto. Mamă, da, si, cu arul, nu, pirul, le scolul, se unda, gamu, iha, tot, cioani, kmedebit, cioani, sacțiile, mere, rugurți, vi, ai, es, sari, cu elazem, tavare, mere, rugurți, vi, ksevi, iseti, adamiani, var. Me rak me debat, ma hasia tebs, isetic acivar. Ak zaliam nișilovani, rascom zanit patiebis factori. Imitorom, ratkma unda, șem utare, raminarari, șem șeguizliarom, nagasnairata, șem șeguizliarom, va patiot meores. Arat salunda, tkoat,
ადამიანმა დააშა 400-ის აი მაცხოვრებ ზანებს ახარებაში რომ თუკი შენ შეგიძლია დიდის პატიება ღმერთიც დიდს გაპატიებს შენ. გამოუჩვენოში ჩვენ ვკითხულობთ ყოველდღიურად მოგვიტებენ ჩვენ თანანადებნი ჩვენ ივითარსაც ჩვენ მიუტებებთ თანანადებთა ჩვენთან. ანუ ღმერთს რას ვეძებდებით? Პირდაპირ თუ შეიძლება ასე ითქვას მათემატიკური ტერმინით პირდაპირ პროპორციულად ვეძებდებით რომ ღმერთო შენ მე იმდენი მაპატიე რამდენსაც მე სხვას ვაპატიე. მომიტევე მე როგორც მე მიუტევებ სხვას. შესაბამისად ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია რომ იცით აი პავლე მოციქული როცა ჩამოთვლის სიყვარულის თვისებებს ერთ-ერთ ამბობს რომ სიყვარული არის მპატიებელი. ანუ თუ კი შენ გიყვარს ეს იგი შენ მას პატიობ. თუ კი შენ ადამიანი არ ის და ეს რა თქმა უნდა არ არის მარტივი. ახლა ჩვენ არ ვსაუბრობთ რაღაც მოიტყვიან ზემო და ოლიმპოსი. საქმე ძალიან ადვილი, მაგრამ გასაკეთებლად უძნელი. ბატონო, უძნელესია, მაგრამ უნდა ითქვას, რომ საერთოდ ქრისტიანობა ძნელია ახლა. მარტივი ცოდვის კეთებაა და მარტივი ისე ცხოვრება, როგორც მე მინდა და ნუ ამაზე მარტივი არაფერი არსებობს, მაგრამ ნუ შედეგსაც შესაბამისად ვიმკით. მაგრამ თუ კი ადამიანს ქრისტიანული ცხოვრება უნდა, ქრისტიანული ცხოვრება ყოველთვის გადის თარი თავის იზოლებაზე. აი მაგალითად, აი ამ ჭრილში რო ჩვენი მსჯელობის ჭრილში რო განვიხილოთ, ვიღაცა მაწყენინა, მე ძალიან მიჭირს უმას ვაპატიო, მაწუხებს ჩემი ეგო, თუნდაც აქ არა საუბარი ვინ ტყვანია და ვინ მართალია, თქვათ მე მართალი ვარ, თქვათ პირობითად, ხო? ამაზე არ არის საუბარი. მითუმეტეს როცა ვგზობ რომ მართალი ვარ, ან თავი მგონია მართალი და ამიტომ აი ჩემს ეგოს არ უნდა რომ მას ვაპატიო, მაგრამ მეორე მხრივ რას მეუბნება ქრისტიანობა რომ სასწაულებზე იძულებს რომ მე ვაიძულებ ჩემს თავს, ვაიძულებ ჩემს თავს რომ მას ვაპატიო, ვაიძულებ ჩემს თავს რომ იგი მიყვარდეს. აი თქვენ სწორი ბრძანეთ ადამიანები, ხშირად ამბობენ რომ აი мамо ეს ვქოთ აი როცა ჩვენ მას ვეუბნებით რომ მაცხოვარი ასე მოიქცა, მაგალითად დავით გარეჯელი ასე მოიქცა, ვქოთ ივანე უკროპი ასე მოიქცა, ისინი ამბობენ რომ ხა ეს ივანე უკროპი იყო, ის დავით გარეჯელი იყო, ხა არავინ დაბადებულა გარეჯელად და უკროპირად. ყოველი ადამიანი როცა იბადება ღმერთი მათ თანაბარ საშუალებებს აძლევს, თუ ხა დაბადებიდან რაღაც ღვთის შეული, ესეც კიდე სხვა საკითხია, მაგრამ ყოველი ადამიანი აი ხშირად აბრალებენ დროს, დღეს ასეთი დროა, ჩემოძრიფასეო მეხუთე საუკუნეში საათში 60 წამი იყო და დღესაც ასეა და ასე იქნება სანამ ეს დედამიწა იარსებებს. ანუ რეალურად დროის ბრალი კი არა, დრო კი არ შეცვლა, დრო იგივეა და უბრალოდ შეიცვალნენ ადამიანები და ხდება შემო გადაბრალება დროზე რომ დღეს ასეთი დროა. თორე თქვენ რა გონიათ აი წარმოიდგინეთ ვიღაცამ რომ დღეს აი მაგალითად ხეი დავით გარეჯელი ვახსენეთ, დღეს რომ ვიღაცამ დავით გარეჯელის ღვაწლი იტვირთოს და გადაწყვიტოს მაგალითად უდაბნოში წასვლა, როგორ გონიათ ღმერთი არ მისცემს მას ისეთ მადლს როგორც დავით გარეჯელს მისცა? რა თქმა უნდა მისცემს, ღმერთი ხო მიკერძოებით არ გამორჩევა კონკრეტულ ვინმეს მიმართ, ღმერთი ყველას აძლევს საკუთარი დამსახურებისამებრ. ასე რომ ჩვენ ყველა შეგვიძლია ია და ახ მითუმეტეს ჩვენ არავით ხობს დავით გარეჯელებას და შეუღვიმელობას, ხო? რაღაცა კლდეში დაყუდებას. ჩვენ ერში უცხოვრობთ და ადამიანებთან გვაქვს ურთიერთობა, ოჯახები გვყავს, სამსახურები გვაქვს და ყველგან უნდა ეტყობოდეს ადამიანს რომ ქრისტიანია და რითი უნდა ეტყობოდეს? ისევ იქ ვბრუნდებით საიდანაც დავიწყეთ, იმით რომ მას უყვარს, იმით რომ ის თავმდაბალია, იმის რომ ის უტიფარი, უზრდელი და უხეში არ არის. აი ამით, აი იცით, აი ეს არის, თორე ეკლესიაში ჩვენ ხშირად გვითქვამს, შეიძლება ადამიანი დადიოდეს 10 წელი, 15 წელი იყოს გალობელი და მედავითა თქვათ, მაგრამ ქრისტიანი არ იყოს. იმიტომ რომ ეკლესიაში შესვლა შენ ეკლესიურად ვერ გააქცევს. აი მე რო ეხლა ჩვენ რო ეხა ქირურგიულ კაბინეტში შევიდეთ, ქირურგები ხო ვერ გავხდებით არა? ან სამხედრო ყაზარმაში რო გავათენო ღამე, ამით ხომ პროფესიონალი სამხედრო ვერ გავხდები? რატო? იმიტომ რომ მე საქმე არ ვიცი და ასე არ ვცხოვრობ. ასევე ეკლესიაში შენ შესვლა ეკლესიურად ვერ გაქცევს, შენ ეკლესიურ ადამიანად გაქცევს ეკლესიური ცხოვრება, ეკლესიური აზროვნება, ცხოვრებაა ეს. პირველმა ქრისტიანებმა წერა-კითხვა საერთოდ იცოდნენ. და რომის იმპერიაში 90%-მა და სულ დაბიობა მიიღეს უპირველესად ქრისტიანობა, საერთოდ არ იცოდნენ, მაგრამ მოწამეთა დასი შეუერთა პირველ საუკუნეებში
განსაკუთრებით პირველ სამ საუკუნეში ზეციურ სასუფეველს, ხო? Ასე რომ ეს არის დაი რო ჩვენ ისე 21 საუკუნის წრილში რო გადმოვიდეთ, დღეს გამეფებული აი ეს რაღაცა ჩასაფრებულ მდგომარ თითქოს აი ადამიანი ელოდება მეორე ადამიანი შეცდომას უძის დაუშვი. Ანუ არათუ სიკეთეს უძის ჩაიდეს ან რაღაც არა, ელოდება რომ რაღაცა ერთი ფეხი დაუცდეს რომ შემდგომ მეორე ადამიანმა წარმოაჩინოს ბჭყალებში მისი თავი რაღაცა ზეგანათლებულად და ზეექსპერტად და სადღაც ოლიმპოს მთიდან პირობითად ამობ დამოძღოს მასზე ქვემოთ მყოფ რაღაცა მისიაზრით გასაცოვდავებულ ადამიანს, რაც რა თქმა უნდა ქრისტიანობას თან არათუ ახლოს და ანტიქრისტიანულია, აცხოვარი სწორედ აი დღევანდელ სახარებაში ალბათ ისმენდით ზაქეს სახარება იქნა დღეს საკითხული ზაქესთან მაცხოვრის მისვლა მეზვერე ზაქესთან აი მაცხოვარი რომელიც აი კი ბატონო აი ძალიან კარგი სახარება იქნა სხვადასხვა ემზადება უკვე წმინდა ეკლესია დიდი მარხვის დასაწყება დღეს უკვე პირველი მოსამზადებელი ასე ვთქვათ ეტაპია სადაც უკვე ეკლესია ჩვენ შეგვაგონებს რას ნიშნავს თავდაბლობა აცხოვარი რომელიც მიდის ზაქესთან ზაქე გახლავთ მეზვერე რომელიც ესე იგი ხეზე ასული და ესე იგი მაცხოვარს უყურებს და რატო ავიდა ხეზე იმიტომ რომ უნდა რომ მაცხოვარი დაენახა მაცხოვარი ჩამოივლის რა თქმა უნდა მაცხოვარი რომელიც ყოველთვის ყველაფერს ხედავს და ყოველის ხედველია განკაცებული ღმერთია იგი ეუბნება ზაქესო ზაქე გარდამოდი ანუ გადმოდი ხიდან რადგანაც მე დღეს შენთან მოვდივარ და ზაქეს რა თქმა უნდა ძალიან გაუხარდება მიიპატიჟებს სახლში გაუკვირდება თავის თავს ხადია და როცა ტრაპეზია და მაცხოვარი აი ვის თანსის მაცხოვარია ის რა არის სურათი ის თანსის მაცხოვარი ხო მე ბაჟეებთან მეზვერეებთან ხათი დაბიო ხალხთან რომელიც ისრაელში იმდენად განსაკუთრებით მეზვერეობა ისეთი პროფესია იყო მოგეხსენებათ მეზვერეს იყო ფაქტობრივად ხარკის სამკრეფი რომელიც საბაჟოზე მე ვახში კი ბატონო და ხალხში აი ძალიან დიდი სიძულვით ესე იგი მოქმედებდნენ ეს ადამიანები და ანუ ძალიან ზრდათ ხალხს და აი ამ ხალხთან დაჟდა მაცხოვარი და ამბობს მაცხოვარი რომ დღეს იქმნა ცხოვრება ის სახლის საამის ანუ დღეს ეს სახლი ცხონდა იმიტომ რომ ესეც აブラამის შვილია და აქ იგულისხმება რომ ის ღვთის შვილია და სხვათა შორის აი როცა სახლის კურთხევა აღესრულება სასულიერო პირის მიერ სწორედ სახარების ეს ნაწილი იკითხება ო რა საინტერესოა ხო კიბატონო ანუ მაცხოვარი ზის და აკურთხებს სახლს და ვისით აკურთხებს კიდევ ერთხელ აი მე განსაკუთრებული ყურადღება ამაზე მინდა მივაქციოთ ვის თანზის მაცხოვარი აი დაბიო ხალხთან სწორედ ვი და სწორედ ამ დაბიო ხალხმა რომელიც ხალხში გასალანძღი უქრისტე მიიღეს და იმათ ვინც თავს იქებდნენ იმით რომ პირველი ღვთისმოსავნი იყვნენ იმათმა ჯვარზე გააგდეს და სხვათა შორის ერთი ძალიან საინტერესო მომენტია რომ ეუბნებიან მაცხოვარს უბრალოდ მაცხოვრის მოწაფეებს ეუბნებიან ფარისევლები რომ შეხედეო შენი მოძღვარი ვის თანზის შეხედე ვის თანზის შენი მოძღვარი და თქო და მაცხოვარი ამას ხვდება ესვის ეს ყველაფერი და ის ამბობს რომ მე მოვედი რათა ვემსახურო ანუ თავად მაცხოვრებს ზანებს რომ მე მოვედი რათა ვემსახურო მსახურებად მრავალთა და გადასარჩენად აი ეს არის და ამას არა მარტო აქ ამბობს მაცხოვრის შეიძლება ითქვას სრული მისი მოღვაწეობითი ყოფნა ამ ქვეყნად გახლავთ ერთი დიდი თავდაბლობა მსახურება ადამიანებისადმი მაცხოვარი ეუბნება თავის მოწაფეებს რომ ვისაც თქვენ შორის უნდა უფროსობა იყოს თქვენ და მსახურ და კიდევ ერთხელ ამბობ აი რო დავაკ ვინ მიიღო მაცხოვარი ვინ მიიღო ყოფილმა მებაჟებმა მეთევზეებმა ყოფილმა მეძავებმა და ასე შემდეგ და აი ამ ხალხმა მიიღო განკაცებულ წარმართებმა რომელთაც ებრაელები დასინონდნენ სამარიტელებმა რომელთაც გამარჯობას აღებდნენ და იმათმა და იმ წიგნობრებმა და ფარისევლებმა რომელთაც პირველ რიგში უნდა მიიღოთ რომელთაც ჰქონდა ცოდნას და წინასწარმეტყველებას იცოდნენ ეს ყველაფერი თეორიულად წყლად იცოდნენ იმათმა არ მიიღეს და როგორ ატარებდნენ დროს ისინი აი თანამედროვეობასთან რომ გავალ პარალელს ზუსტად ასე აი ანუ ფაქტობრივად დღეს ასწდება ეს დღეს არ დაწყებული აგა ზაი აი ზემოდან უყურებდნენ ამბობდნენო აი ეს მეძავი ეს ცოდვილი ეს აი იოანეს სახლებიდან გავიხსენებ ერთ-ერთ საოცარ მომენტს გაცო მეძავ ქალს რომ მიუყვანენ მაცხოვარს ჩასაქოლად ფაქტობრივად მოსერჯოს თანახმად მეძავი ქალი აუცილებლად ჩაქოლილი ყო ქვებით უნდა დატვინულიყო და მაცხოვარს ეუბნებიან გამოსაცდელად მიუყვანენ თავის თავს ხადია და ეუბნებიან რომ აი მოსე მამათნაირებზე ბძანა რომ ჩაგვექოლა როგორ მოვიქცეთ
საოცრად წერია სახარებაში, რომ მაცხოვარი, რომელიც თავდახრილია, აწევს უბრალოდ თავს და ეუბნება, რომ ვინც თქვენ შორის უცოდველია, პირველი მანეს როლს ქვა. Dacris se uitas. Roți astăzi, aravin i carari im calis gard. Ai, tu când ți-ar mai uita, am calis să sut, aravin gangi kit, ha, ara, am calis gumare, opus, da, cu hoșez, lui im calis să sut, o magra mara. Ai, nu gurișina gani, sina nu lida, ai, si sub tavi scurvili, au, strom, iz darcea, m-ați scovart, ani, mitro, elo deba, mi-ți gang snas, da, m-ați scovare, uneba, ars me gangi kit, ha, adida nu vasul. Tana, mă, tana, gumana. Ai ყველაზე მაგარი, რომ თანადგომა, ai დღეს მამო, ai ხო ვიღაცა ეგეთი ადამიანები, რომ ნახო, ხო თანადგომას ვერ ნახულობენ. ზოგს როგორ უნდა, რომ შეიძლება სიტყვა შეაწიო და უბრალოდ უთხრა, რომ ai მე შენთან, მე ამხდარ, რომ ესეთი ხარ, ჩემთვის მიღებული ხარ და ადამიანი ხარ შენ ჯერ პირველ რიგში და მე განაშენი საქციელი არის მისაღები, უბრალოდ ჩემმა ღმერთმა დამავალა, რომ შენ არ შეგიძულო და აქ უკვე სხვა ხალხი სხვა ადამიანს ხედავ, აი, ვისაც ეგრე მიუდგები, ხო, აი, მიყვის ხოლმე მამაურა, აი, ქრისტიანობაზე, ადამიანობაზე, ქრისტიანობაზე აღარ ვამბობ, ადამიანობაზე პრეტენზია აქვს და უბრალოდ ორი სიტყვით, აი, გამოდი და გალანძღე ვიღაცებ, ხვალე ვინ გაეკარება, აღარავინ, მამო, აღარავის აღარ უნდა ხარ, და ხშირად სმენია ხოლმე, უფროსებიც მეუნებიან ხოლმე, აი, ასაკით რომ აუ, შენ შეიძლება ეხლა ვიღაცა გაქებს და ის, მაგრამ აბა ხვალე ლანძღვა დაგიწყო, გამოიხედე ვიღა დაგხვდება, ხო და ეგ არის მამო, აი ადამიანებს მაგის შიში აქვთ და მაგიტომ არის რომ ნაღდი ვეღარ არის ადამიანი რაღაცნაირად, აი შე რო შენი სიალალით გინდა რომ ნაღდი იყო, ვეღარ ხარ, იმიტომ რომ ესეც ვერ მიგიღებენ, არ ესმით შენი, მიხვდეთ, აი რო უთხა, აი გამოხვიდე მაგალითად და ახსარება რატო დაიფარა, ხო ღიად რო თქვას ყველა ახსარება. ხახს ერთმანეთი ჯერ ახსარება არიციან ისე ეზიზღებით ადამიანებს, ხო? ეხლა რო ახსარებები დაიწყო, აი ხომ რაღაცას მდელსეუნება ან თვითონ მარტო რო იცის ხო ადამიანმა. ეგ რო დაუწყოს, ეხლა საქვეყნოთ რომ მოყვნენ, გეფიცებთ ყველა, არავინ არ შერჩება რა საერთო და არ შეიძლება ესე თუ ადამიანი რო იღვიძებს ვიღაცის იმედი უნდა კონდეს, იმიტომ რომ აუცილებლად თქვენს გაგიჭირდებათ, ხვალ და მე არც თქვენ არ მოგაკითხავთ არავინ. ხო და ეს გაითვალისწინეთ ყოველთვის, არაუშავს როგორ დგომარებაშიც არ უნდა იყოს. თავარია შენ მიმღებლობა, შენი მიმღებლობით არის შენი გაადამიანება ამ ქვეყნად. მეტი ხარ, როგორ უნდა ვიცნო, ხელფეხი ყოველას აქვს, მამაო და ადამიანური ვიზუალი ყოველას აქვს, მაგრამ აი შენი სული როგორ იღებს სხვა ადამიანს, როგორიც არ უნდა იყოს, ხო? მაგას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ეს მამაო ქრება ნენელ და გული მწყდება ამაზე, იმიტომ რომ ეს ადამიანები თან რა არის, ცირო ქრისტიანობაზე პრეტენზია აქვს, ადამიანობაზე, ცოდნაზე და რაღაც მაღალ მატერიალები, აი რაღაცნაირად ისეთი ტიპები არიან და ამ დროს წადი და უცბად შეიძლება ისეთი რაღაცა გააკეთო, რომ გამოხედო და ესეთი ადამიანი როგორ გააჩინა ღმერთმა თქვა, ხო? აი ესეთი რაღაცა, აი მამო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ თემას მიადექი და თუ შეიძლება აი კიდე თუ იტყვით, რომ ანუ ჯერ ისედაც მამო, აი როგორ ეხა წეგან დავწერეთ, თქვენ ახლა საუბრობთ უბრალოდ, რომ ადამიანები, რომელიც აი დღეს მაგალითად ერთმანეთთან აღარ არიან რაღაცა, ხო? ბიჭო, დრო თუ იყო, რომ კარგი იყო შედალოცილო, მაგალითად მამა გიორგი, ხო? ანუ ვიღაც ან მე მაგალითად, დღეს ესეთი ცუდი როგორ გავხდი? ხო, აი სიტყვაზე ვარ ცუდი ადამიანი, აი ცუდი ცოდვილი რაღაცა, რაღაცა, აი როგორ გახდა დღეს, აი გადახედეთ ვისთანაც ნაჩხუბრები ხართ, ნაწყენი ხართ ან რაღაცა. გუში ხო კაი იყო ადამიანი იყო, აი განა რა მოხდა, რომ იმ კარგს ხაზი გადაუხსვით, ანუ თქვენ უფრო ცუდები გამოდიხართ, რომ მისი მაში რო კარგი იყო, აი ძალიან ბევრი მამო ნათელმი რო იმდან მოყოლებული, ერთმანეთს აღარ ელაპარაკებია. აი უცხოები არიან მამო ერთმანეთსაც, რომლებიც დღე და ღამე ერთმანეთის გარეშე ვერ ძლებდნენ. შედალოცვილო, აი გულში, აი მე მინდა რომ ყველას ჩაქხედო და კითხოთ, რომ გულში თუ კარგი იყო ისენი და ძმა, მეგობარი, აი მამაო, ნებისმიერი ვიღაცა, დღეს განა ესეთი რა უნდა იყოს, თუ ეგეთი მაგარი მეგობარი ხარ, რომ დღეს ცუდი გახდა, ხო? რა ვიცი მამო, აი ესე როგორი ქცევიან, აი ის მახსენდება ჯვარცმა რომ მოაყოლეს, წინა დღეს რო კაი იყო და მეორე დღეს რო ჯვარცმა, აი ხო ხდებით მამო, აი არ ვიცი რა, ბოდიშ გიხდით. არა, დიახ, სწორი ბრძანეთ. აი მე მინდა შევეხო ამ საკითხს, მართლა ძალიან ხირი შემთხვევა, რომ ადამიანები აქ აღარ არის საუბარი ეკლესიის გარეთ ყოფზე, ეკლესიაშიც ერთმანეთს ენდურის არსებს ხმას, თქვათ, აი მაცხოვარი ესეთ რაღაცას ამბობს სახარებაში, აქ ქედან დავიმოწვევ თუ ვინისტებართვით, რომ როცა შენ მიდიხარ მსხვერპლის შესაწირად და გაგახსენდება, რომ შენი ძმა გულძვირია შენზე, დაუტოვე, დაუტევე, ანუ დატოვე იქ შენი მსხვერპლი, წადი, შეურიგდი შენ ძმას და მერე მოდი და შემომწირე მე. ივანე ოქროპირის განმარტების თანახმად, მსხვერპლში აქ იგულისხმება
scurpcii care gurisca ziareba. Anu, roata sa ziarebla, cei mii dihar, dar cei amdros virat sa are la parake, aran naerim nisulba araus mizes, are la parake bitcoata, de capraze buli dihar maze, da bogmili dihar, care zisgeba, ciubia ser tarami, care am dide sis mizes, mina idan, ai atscoare sa alsa cadamu, datove, cei cagaxende, ba arbochuide, datove ico la parit sadi, cei dobastru meremod. Anu, acțiun, asta, anu, rai guli scovat, cu un sorbit zanetro. Ce un xșir a trebuit adamiane biromle bici certmanez enduri, sare la pară că ba atcuate zisre ba da amdros cristiano baze expotenzi amdros, ce uzliaru agatza adamiano bici magal moralize isau bros, agatza camu videz experta adamianis si cuarulis da adamian ta urtier tobi sa gitrepsi da se şemdek da se şemdek. Atcuva unda izustate sari, asta ce un se mod sau bros. Paris sau le bici cada geblen nambas, bascuari sau sa tambo spatașuri so. Ai magat si trebuie susmine toda. Magat sakmeb nu mi bazavto, ai esari ro da adamiani romulis sakmeb da situa tașore buli ertvanetan, tavis tavis kadia aranair kristianobaze ak saubari, zogad adamianobaze ak saubari kristianobaze ro tavi davanebut. Tumcak namduli adamianoba kristianobashi shedgeba soret da kristianoba knis adamians namduli adamianat, namduli katsat. Adamian. Atkva unda, ai gari kristianoba ari ca adamiane biz religie, cele băsere. Adamiane tu gînda iu, unda iu creștin. De chiar mașina unde adamiane. Sore, nu e ca o gada adgile băda, xedva da smena, vătșoat magram, pirosu să ce uzli atuat. Da, avem esare, sitai magram. Ore trag ras, rap problema, ce cu te bicien. E ca este hirti, e ca da ge băda. Me ore escola peri, me unda gavaketo. Meșe mizli ai. Georgi, ce mi-ai gubrat de vorbă? Dacă mi-ai spus că ragața gîțchra, mi-ai gubrat. Modi gîuese, nu mă îxe, mă gândeam. Modi, mereu îi gîveșem cu test. Cuat, mi-am uvițse, vii se drăsă să mi-ai spus că e să acolo să-mi tau. Anu, păcătobre vas, Cristianul mari practică, ro, mi-am uvițse. Ixeala cu toate că, este cadă că bazalian marti via da, tu unda să spui ceva cuis sau leva da, mă gândeam mereu gurvițse vii, mereu vigața matcheni nebs. Atcuma unda zâit cu un sorbit zâne, snelia. Mi-ți umbră să ragața. Zalim zime, metzconi ați scorit bășii, asta ce am trăit, zalim zime, dacă ați găvuc etebie, ce am tuis, ce am zbreul și scopil am zgâvuc, ce am trăit, da, ratcam am udat, ce am stau ze gândesc, iată, rogurit znelia, ai sacutar tau zlo ajob, am cutrit. Magram, magram, ce s-a zlebelia. Da, tu ki și nama, ce zleb, ai și în hars sau sfat cum copil, și în gznoprom, și în șihmerti și movit, ai Merti gelode, bai, cola pe rog, ti-i da și obit hteba. Ma ce-o ristu, da, ce-l vira sa, musa martlot, bogexan, musa martlot, gazganina, ho? Ma gremes, cum ti-i da și oba, dar merti elode, bai, șenga și elogor moixevi. Dar tu ki șen, șez de, da, șen stau muerevi, da, șen stau și sizul, dar și mă ușep. Ai șen mere hutebi rom, hmert ma gamarjue bulimigi, rom șen ga imarjue, da, hmert ma șen, ai gamarjue bis. Ședegat misi madli moksa, da, șen bednieri har. Bednieri har, imit rom, șen, șen arčune, rom, șen, anu, imit rom, esi zulul, isi șen gazianes, maskerazian, șen gangreus, isi, șen mrishaneba, șen gangreus, isi, es șuri, es borot eba, es bohma, șen gangreus, isi, da, roca șen, șezile bimasro, eschoveli, betazili, o sakutar tauși. Mașii șengri nu prom pe dnieri, dar scoata și oris, șengri nu prom tauși spali, dar ai rari tauși pleba, trebuie să fie și neben tauși pleba, dar ai, ați scoris, alea care au zanem să care bași. Și san ceșmariti, anu șeit sanit ceșmarit eba, dar ceșmarit eba gaga tauși plept cu el, anu roța rari ceșmarit eba și este, hai să vorbim de sa zvambu, tu ki me șeuz de bimasro, ce iz bohma, romelic, ce mu tavaze bab, să-i spun acolo, ce mu uide, ce mu șida, mei zavirido, esei ghi meșe udzeli da gava tavis plece mi tavi amizgan, esei ghi mec ideverti da bijita, sauzghi, ce șmerdi tavis plebiscan, ai saris tavis pleba, aseti adamiania, tu ki me zogadat, sodvizgan, ai tavis pleba, rip irda per caușișit, sodvizgan ca tavis pleba asta, ai magalitat me, quat, da. Bilsit cu aubdi, telit scorba, da, metri zahar bilsit cu aubdi, me erti borkili, ciamoxeni, ciamoxeni, da, ideea erti nabiji gadaudgi, tavis, me magadat ganvik it haudi, lanz gaudi, rauisi, mezaubdi, cu aubdi, robita, da, se șemne, da, ma zahar ciaubdi, var, se ghi ideea erti namduili,
თავის ფლებისგან კიდევ ერთი ნაბიჯი გადავდგი და ასე არის მთელი ცხოვრება და საბოლოო ჯამში ღმერთი გაგვათავისუფლებს როცა მასთან წავდგებით. აი ესეთი მამა რამდენი ეთერი მქონე, ესეთი ლამაზი ეთერი მე არ ვიცი, აი კაიხანი არ ვიცი, დიდი მადლობა ამისათვის, აი ესეთი ლამაზი ახსნისათვის და ამ თემის წინ წამოწევისათვის პრინციპში ვერც გავიქცეოდით, იმიტომ რომ აი თელი აი ყველაფერზე ხო საუბრობთ ხო მამა, მაგრამ აი თუ თავი ის არ იქნება, რაზეც დღეს ვამბობთ ხო? ყველაფერი კანონები და ისინი შეიძლება ზეპირად ვიცოდეთ, ყველაფერი თქვათ, რაღაცა წესიც ისინი ეგრე იცოდნენ იმ ფარისევლებმა, ვინც აცვეს ჯვარს ღმერთი და საერთოდ კანონები და ის ვინც არ იცოდნენ, ისინი ღმერთის გამო ეწამნენ მერე. წარმოიდგინეთ მამაო, აი ეს სხვაობა არის, რომ ანუ ჩვენ ნაგანი სიყვარული გასავოთ გასავოთ ერთ-ერთი მამა ბზანებს, რომ ეშმაკ მაწმინდა წერილი ზევრაც ისის. რამზიმეს მე რა წერტილი მოდის ეს ისის, მაგრამ მას ეს არაფერში. აი იაკუმოც ქული ამბობს ძალიან კარგად ჩვენ ხშირად ვიმეორებთ ხოლმე მის სიტყვებს, რომ რწმენა საქმის გარეშე მკვდარია. როგორც სხეულია ბძანებს მოციქული, როგორც სხეულია მკვდარი სულის გარეშე, ასევე მკვდარია რწმენა საქმის გარეშე. ანუ მარტო იმის გქონო მე ღმერთი მწამს, მე ეკლესიური ვარ, თუნდაც ყველაზე მე მიყვარს, მე თავს დავდებ მისთვის, ეს ყველაფერი მხოლოდ ფიტულია, თუ კი ამას თან არ ახლავს ქმედება. მე რითი ვადასტურებ? მე რო გეუბნები თქვა პირობითად, შენ რო მიყვარხარ, აი მიყვარხარ გიორგი და შენ რაღაცა თქვა ან გიჭირს ან თქვა ან რაღაცა მაწყეინე და თუ კი მე ამ წყენის პატიება არ შემიძლია, მაშინ როგორ მიყვარხარ? არა, მიყვარხარ, მაგრამ ისე არა როგორც უნდა მიყვარდე და როგორც საჭირო. ანუ არასულ ყოფილად, ესე იგი უბრალოდ მარტო სიტყვერი შეპირება არის და ჩვენ აუცილებლად ამას უნდა მოვი, აი ეს უნდა დავძლიოთ რა. აი ჩვენი შვილისთვის, ან ჩვენი მშობლისთვის, ან ვიღაცისათვის თუ ვართ ეგეთები ზოგი, მაგისთვისაც ვერ გააკეთებ, ხო? გააკეთებ რაღაცას. აი ეგრე გააკეთე იმათვისაც, ხო? არა, შენ გეზარება უბრალოდ და ეგ არის რა, რომ თავს არიკლავს ხვისათვის რა და კი ბატონო, მე აი რა ბატონო, რა ხდება მე, აი ხშირად ამბობენ, აი ქვეყნის ბედზე ვთქვათ, რომ აი და ყოველთვის აი დააკვირდეთ, გადაბრალება ხდება სხვაზე, რომ აი ვთქვათ ჩვენ რაღაცა სხვაზე რაღაც არ მოგწონს, ეს ვიღაცის ბრალია ვთქვათ, პირახა რა მნიშვნელობა აქვს ვიღაცის ან რაღაცის ან საიდანღაც სიოს ველოდებით და საიდანღაც ზაღმოცის კრებას ველოდებით მზის და საიდანღაც სისარტყელის გამო და ასე შემდეგ. და საბოლოო ჯამში ყველაფერი გადის იმაზე, რასაც დღეს ვსაუბრობ ჩვენ. აი მე რას ვაკეთებ? მე რას ვაკეთებ? ანუ სხვა რას აკეთებს ის სხვა მგანსაჯოს? მე რას ვაკეთებ? მე მიყვარს თუ არა? მე შრომობ თუ არა? მე ვმუშაობ თუ არა საკუთარ თავზე? მე ვეხმარები თუ არა? მე მეგობრობას უწევ თუ არა? მე რას ვაკეთებ ადამიანის წინაშე, ღვთის წინაშე? აი ეს ქმნის ჩემს ცხოვრებას. მე თუ ასე ვიფიქრებ, შენ თუ ასე ვიფიქრებ, შენ უკვე საერო მდგომარეობას გამოსორდება. უკვე ზიზღი, ანუ ვიღაცა ეს არა, თითეული ადამიანი ქმნის ქვეყნის ბედს რეალურად, ხო? საზოგადოების კარგად სუდად ყოფნას ქმნის თითეული ადამიანი. ანუ ეს საზოგადო ერი რომ ამობთ ქვეყანა, ეს ხო რაღაც განყენებული ცნება არ არის? ეს მე ვარ, ეს შენ ხარ თითეული ჩვენთაგანია. მე რას ვაკეთებ? აი ესა, ეს აი ნილი ამიტომ ამბობს, აი წინვალეს წყები დავასახელეთ, შენ თავს კითხე, ვიღასას კი არა, შენ თავს კითხე. ადამიანი დღეს ვის რა ვარ კი, ხო? აი ეს არის სწორედ აი და ერთიც მინდა თქვა თქვენისება თვით რომ აი ბურჯერ მითქვამს და აი მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორე, იცოდეთ ყოველ მორწმუნე ადამიანს მიმართავ, რომ აი თითეული მორწმუნე ადამიანის მოღვაწეობით ცხოვრებას, ქრისტიანულ ცხოვრებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თქვენ შეიძლება თქვენი მორწმუნეობით, თქვენი ლოცვით, თქვენი მარხვით, თქვენი სიკეთით, თქვენი სიყვარულით გადაარჩინოთ თქვენს გარშემო მყოფი თუნდაც ისეთი ადამიანები, რომელთაც არც ღმერთი იციან და არც სიკეთე. აი ესეთი ადამიანების გადარჩენას კი შეგიძლიათ თქვენი სიყვარულით. აი ეს არის სწორედ აი ამის აი ერთ მაგალითს. აბა სხვას რატომ უნდა გადარჩენა? მაგრამ ეგეც უნდა, შენი ქრისტიანობა და შენი მაგალითი უნდა იმას. რატომ ვიცით ბატონო, ხშირად აი მრევლი, ანუ მოსულ არა ვარ თომ მრევლის ზოგადად მოსულ ადამიანები და გითხავთ რომ აი მამა ვიცით აი კი გასაგებია, მაგრამ აი იქ აი სამსახურში მაგალთ ასეთი ადამიანები არიან და რა ხდა აი მეც ესეთი გავხდით შენ რატომ მოდი ისინი გახადე შენნაირად თუ ქრისტიანი ხარ და თუ ეს არ შეგიძლია საერთოდ განერიდე მათ, ხო? აი ეს არის და პავლე მოციქული, რომელიც შეიპყრეს და რომში მიყავდათ გასასამართლებლად,
da zvaze dai upa xomalde qualamitsi sakhmotsikulta sharis es istoria aksereli kho gmerti etsxa tsarmoidgint xomalde romels ramdenime dghe daghamis ganalobashi gaitatsa khelvom da aritsodnen gadarchebodnen ar gadarchebodnen ars saqveli khondat ars ar da gmerti etsxadeba pavles da iubleba ro pavles shen gadarchebi imitor ro shen unda tsarsge keisis sinashi da unda daamotsvo uplisakhel da me shen kchukni Homalzem cop adamiane psasto. Homalzem vini cu el. Nici cel mai tebi, padra ge bide jalate. Ano, am. Tizgan caut scoa buli adamiane bi. Es tizgan caut scoa buli adamiane bi. Ei tip aule motocicluba, aule motocicluba. Cristianul motocicluba gada arcina. Da, ano es utxa desi magaliti. Misa tu rasha udul ei tip motocicluba. Tunda ei tip ano. Chuen nu au vire magaliti tizgan. Chuen igawak etop tizinașe. Da, mărti da, că ne-am ședec să auzi. Da, ședec, ikneba, auzi, bedenie, sari. Ce am odzripa se bo, bedenie, reba, surate, bedenie, reba, sari, roca șen, gihuars, roca șen, gasem, roca șen, iharđebi, da, arape sari, cu Adamian Taganda, am dus mărti gazdă, am dus bedenie, reba. Ai, sari. Audi desimalo, ese ti lamazie, terei, ai, hana, ha, hoari, hon, mi-ar fi, igneviru, ar, sama, gido, cigind, ar, ce ai, ce ai, sama, gido, terei, martla, ai, se ti asta, uli, ar, ese ti lamazie, gamo, uli, ai, et, o, mama, Alexandre, suli, ce gueți, ia, dar, ar, ce ne, ti se, ai, se ti martla, sit, poda, este, ai, gehoț, e bit, gaupt, hili, tertmaiț, tot, hoa, lertmaiț, agar, da, uiba, de bit, dar, uite, ai, roa, miliard, adamiaș, ak, și, uite, tu, igața, vigața, asta, Ragazis gamo, cargau tertmanis. Ai, ai, წარმოიდგინეთ რამდენ ადამიანში, ai, არავინ ისე ხო არ შეხვდებოდა ერთმანეთს, ხო? ვიღაცა მეზობელი იქნება ეს თუ ვიღაცა მეგობარი იქნება, გიორგი იქნება, мама გიორგი თუ ნებისმიერ. Შეხვდით ერთმანეთს და გეხვეწები, გაუფრთხილდეთ, ავიტანოთ, დავითმინოთ და დავიჭიროთ ერთმანეთს. Აბა რისთვის გავჩნდით ესე? Არავინ არ გავჩენილოთ ისე რომ უბრალოდ ჩვენ ვიყოთ მარტო კარგად. Ჩვენ გავჩნდით ერთმანეთისათვის. Აი ეს უგვეცოდინება. Მე აყვავდება ის ივერიაც ის ყველაფერიც და საქართველოს და გაბწყინდება ყველაფერი კარგად იქნება. Ანუ ეს რო არ გავგაჩნია, იმიტომ არის რომ აი ყველა მოწყენილი ვართ, ყველას პრობლემები გვაქვს, ყველა ერთმანეთს აწყენებს და ვისაც რა უნდა იმას უშავებს ერთმანეთს. Აი ეგეთი მომენტია და უბრალოდ ეს უნდა გავითავისოთ ჩვენ რა. Мамо დაგულოთ თუ შეიძლება უღრმეს მადლობას მოგახსენეთ мама დავით. Mama David Konjaria Shemua, tu cunoști mere, mama Oda, ira uitim, iseti gama hoaruba, povaru, meuri, zedid, meuri, cuira, modista, urme si madlo, mami sa tu mama David, sa tu mama Oda, iha Shemua, zandeba, da, auzilo, ce mde, kada isar cuia, sa ti masna este gavat, arept, da, tu cunoști mere, tan zan, mă uhte, ba, tid madlo, ba, smuga, sunet, mama Georgi, așa l-o mi zegah, da, ce mi, ira uitim, ce mi, sa i usa palis, megobari, arist, umari, arist, da, ai misi, tele, sodna, da, is, minda, holmer, ovel, dregad, mokset, holmer, da, Ucile te izdruți măvaru, ce mi-a fost cu ecneva, eterida. Tu și el, mama, da, l-o să da, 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 mertva daglos, ce mă zrupa să boh, merti și egeți iot, da, ai, n-am duli, n-am dulat bednie, de bi popeli ca uit. Da, tu ke victe bit mertan, da, tu ke aguasplu, tu ke snebeps, ce mi-a bednie, de bi victe, bednie, de bazgi sruit. Dide si madlo, mama, da, martla, zalia la maziga, da, ce mi-a gamu, da, did madlo, vas mă gahsene, tam isa tu izda. Dacă ar gada, tot auzile, reclame și vedeți, dau brune, ideea este gada, ce mi da, au imadloba, am studia, si madame, sa este lamaze, cadre virus, ruga, ce ne bine, hoai, urme si madloba, tu cum era, roa, ai se lamaze, gada, de uti, se ise momet, ona, roa, uite, mi-e stunta regisori, hoai, da, ime, sau, uite, mi-e home, da, madloba, ai, stafs romelici, hartra, martla, magari, halhi, hartra. Ar gada tot dagolul. Nah, matrova kebdit, ar gada scuit, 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 ar gada scuit,